ახლა ნახოთ რა სარგებლობა მოაქვს ევროპასთან თანამშრომლობას. Ერთ მაგალითს გიჩვენებთ. Სრულიად სხვა სფეროს მაგალითია რა თქმა უნდა ენერგოეფექტური შენობები. Თუ თქვენ გაგიმართლათ და ასეთ შენობაში ცხოვრობთ, გათბობა გაგრილებისთვის ბევრად უფრო ნაკლების გადახდა მოგიწევთ ვიდრე სხვებს. მაგრამ თუ თქვენი სახლი ძველი მეთოდით არის აშენებული და მის გათბობაში ზამთარში დიდი ფული გეხარჯებათ, ესეც არ არის გამოუვალი მდგომარეობა. საკითხი იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ევროპა მზად არის დაგაფინანსოთ, რათა თქვენი სახლი ან დაწესებულება ენერგოეფექტური გახადოთ. ცივი ამინდის მიუხედავად რუსთავის მეექვსე ბაღის თითოეულ ჯგუფში სრული დასწრება. იმის გამო, რომ მთელ შენობაში თანაბარი სითბოა, ბაღის მოსწავლეები იშვიათად ავადმყოფობენ და ბაღის მიმართ მშობლების ინტერესიც წლიდან წლამდე იზრდება. რუსთავის მეექვსე ბაღი ენერგოეფექტურობის წესების სრული დაცვით 3 წლის წინ გარემონტდა. შეიცვალა ხის ვერანდები, ხის კარფანჯარა, ახალი მეტალოპლასმასის კარფანჯრებით და თბოსაიზოლაციო მინებით. გაკეთდა ცენტრალიზებული გათბობა, დაყენდა ახალი სანათები, ფასადი დაიფარა ქვაბამბით, მთლიანად შენობა მოექცა თბოიზოლაციაში. ზემოთ სახურავზე ნახეთ, რომ დამონტაჟდა მზის კოლექტორი არის დამონტაჟებული, რომელიც არის საკმაოდ ეფექტური მთელი წლის განმავლობაში. საბავშვო ბაღი მარაგდება ცხელი წყლით. ნათია ვაჭარაძე უკვე წელიწად ნახევარია, რაც M კვადრატის ენერგოეფექტურ სახლში ცხოვრობს და ამბობს, რომ კომუნალური გადასახადები მნიშვნელოვნად შეუმცირდა იმ პირობებშიც კი, როცა გათბობა მთელი დღის განმავლობაში ჩართული აქვს. Თუ ადრე ვიხდიდი ელექტროენერგიის გადასახადს ზამთრის პერიოდში 300 ლარს, ეხლა უკვე გადასახადი მერყეობს 100-დან 150 ლარამდე. ფაქტობრივად 50%-იანი შეღავათი მოგვცა ტარიფების გადასახადში დათვანურმა კედლებმა და აი ამ კომპლექსის და ჩემი კონკრეტულად სახლის ენერგოეფექტურობა. კომპლექსი ენერგოეფექტურია და ამას განსაზღვრავს რამდენიმე მნიშვნელოვანი მაჩვენებელი. უპირველეს ყოვლისა ეს არის მთლიანი კარკასის დათბუნება, რომელიც ხედავთ განხორციელებულია ქვაბამბით. ენერგოეფექტურ სახლებში პირველ რიგში შენობის კარკასი ქვაბამბით იფუთება. ბინებში დამონტაჟებული გათბობა, იზოლირებული ფანჯრები და კარი სითბოს შენარჩუნებას მაქსიმალურად უწყობს ხელს და მავნე აირების გამოყოფას ამცირებს. ჩვენ 2014 წლიდან უკვე ვაპროექტებთ. ჩვენი კომპლექსები ყოველთვის ენერგოეფექტურია და ეს არის აუცილებელი, ასე ვთქვათ, პირობა, რადგან ეს ერთის მხრივ ანცირებს ბუნებრივ რესურსებზე ზემოქმედებას და მეორეს მხრივ ასევე ჩვენი მოხმარებლებისთვის, რა თქმა უნდა, კომუნალური გადასახადების თვალსაზრისითაც ხარჯვით ნაწილშიც ძალიან ასე ვთქვათ ეფექტურია. რამდენიმე წლის წინ M კვადრატთან ერთად პოსკრიპტუმმა ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში იმოგზაურა და ადგილზე გაიცნო, როგორ შენდება ენერგოეფექტური სახლები. ეს მაშინ საქართველოსთვის უცნობი ტექნოლოგია იყო. დღეს კი მას M კვადრატთან ერთად უკვე სხვა მსხვილი სამშენებლო კომპანიებიც იყენებენ. თუმცა ქვეყანაში მიმდინარე მშენებლობების ფონზე ეს მინიმალურია და სწორედ ამიტომ ევროკავშირი ცდილობს დეველოპერებს დაანახოს, რომ ენერგოეფექტური სისტემებით მშენებლობა არც განსაკუთრებულ სირთულესთან და არც დიდ თანხებთანაა დაკავშირებული. რამდენიმე დღის წინ საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენელი კატერინა მატერნოვა ჩამოვიდა. ვიზიტისას კი მან სწორედ ევროკავშირის მხარდაჭერით აშენებული M კვადრატის ენერგოეფექტური კომპლექსი დაათვალიერა. მიხარია, რომ მომეცა შანსი მენახა ეს კომპლექსი. დარწმუნებული ვარ, რომ სწორედ ესაა საქართველოს მომავალი. აშენოს ენერგოეფექტური შენობები. ამ ყველაფერს კი მარტივი მიზეზი აქვს. ასეთი შენობები ზოგავს ენერგიას და ცხოვრებას უფრო კომფორტულს ხდის. ევროკავშირი კი ამ ყველაფრის მხარდამჭერია. ევროკავშირის წარმომადგენელი ამბობს, რომ დაზოგილი ენერგიის და გადასახადების გარდა სახლების ევროპული სტანდარტებით შეფუთვა და მშენებლობა ახალი ინდუსტრიებისა და სამუშაო ადგილების გაჩენასაც უზრუნველყოფს. მაგალითად, ფანჯრები ამ შენობისთვის ჩამოტანილია გერმანიიდან, ქვაბამბა რუსეთიდან, საიზოლაციო მასალები კი იტალიიდან. ეს ყველაფერი კი შეიძლება წარმოებული იყოს ლოკალურად საქართველოში. როდესაც ამ მასალებზე მოთხოვნა გაჩნდება, ქვეყანა მის წარმოებას დაიწყებს. დასაქმდებიან ადამიანები, შეიქმნება მცირე ბიზნესი. ენერგოეფექტურობის სისტემების დანერგვა მთელი ახალი ინდუსტრიების გაჩენას შეუწყობს ხელს. გაჩნდება ახალი სამუშაოები და ახალი პროფესიები. მაგალითისთვის ენერგოაუდიტორები. ენერგოეფექტურად შენება და ენერგოდაზოგვა განვითარებული ქვეყნების მთავარ პრიორიტეტად უკვე წლებია იქცა. ევროკავშირის ქვეყნებში დღეისთვის თითოეული შენობა სწორედ ენერგოეფექტური სისტემების სრული დაცვითაა აშენებული. სახლების ენერგოეფექტურად აგებაზე საკმარისი ინფორმაცია ჯერ ისევ არ აქვს საქართველოს რეგიონებში. Შეშის ღუმელი სოფლებში გათბობის ერთ-ერთი ძირითადი საშუალებაა. ღუმელი სახლის სრულად გასათბობად არაა საკმარისი და როგორც წესი ოჯახებსაც თითქმის მთელი ზამთრის გატარება ერთ სივრცეში უწევთ. Თუმცა სოფელში მცხოვრებ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია სახლი ენერგოეფექტურად ააგოს და ამისთვის ევროკავშირის გრანტიც მიიღოს. Გასული 5 წლის განმავლობაში ენერგოეფექტურობისა და განახლებადი ენერგიის ხელშეწყობისთვის ევროკავშირმა საქართველოსთვის 90 მილიონი ლარი გამოყო. თუ ვინმე გადაწყვეტს ენერგოეფექტური სისტემების დანერგვას, ისინი მიიღებენ გრანტს. Სუბსიდირებული სესხები ოჯახებისთვის, ბიზნესებისთვის და მუნიციპალიტეტებისთვისაა განკუთვნილი. იმედია სულ მალე უკვე კანონით იქნება მოთხოვნილი და ენერგოეფექტურობა სავალდებულო გახდება სამშენებლო კომპანიებისთვის. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია ისიც, რომ ქვეყანას უფრო ნაკლები ენერგიის იმპორტი მოუწევს. გაზოგილი ენერგია და თანხები, ჯანმრთელი გარემო და მოსახლეობის კომფორტი ენერგოეფექტურად შენების მთავარი მომხიბვლელობაა. ევროკავშირი კი ამ მიმართულებით ქვეყანას გრძელვადიან თანამშრომლობას თავაზობს. სულ მალე ენერგოეფექტური მშენებლობა შესაძლოა სამშენებლო კომპანიებისთვის ვალდებულებად იქცეს.